ერთო მოწყალეო, რცოდეთ უსაქმობით, დაზარებით, უიმედობით, აღსარებისა და ზიარების გარეშე ცხოვრებით, მკითხავთა დაჯერებით, ოთხშაბათ პარასკევს და სხვათა მარხვათა დარღვევით, შაბათ-კვირას დღესასწაულზე წირვაზე დაუსწრებლობით, თვითმკვლელობაზე ფიქრით, შვილების, ახლობლებისა და სხვა ადამიანების წყევლით, ჭეშმარიტი რწმენისა და სულიერების გარეშე შვილთა აღზრდით, არაეკლესიური ამაო ცხოვრებით და მრავალი სხვა ცოდვით. ჩვენცა უფალო, შენთა მდაბალთა მსახურთა, სასულიერო პირთა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა, შეგვინდე უღირსად მსახურებაი შენი, შეგვეწიე, შეგვიწყალე და გვაცხომენ ჩვენ. ხოი უფალო, მუხლმოდრეკილნი გევედრებით ჩვენთა წინაპართა სრულიად საქართველოისა და ყოველთა ქართველთა სახელით, მკვიდრთა საქართველოისა და სამშობლო საზღვრებს გარეთ მყოფთა ჩვენთა თანამემამულეთა სახელით. შეგთხოვთ, მოიხილე ჩვენ ზედა დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა. ახოცენ უსჯულოებანი და ცოდვანი ჩვენი, ვასხურენ ჩვენ უსუფითა და განვსპეტაკნეთ.